Abundi tetershi Americii სახელმწიფო დეპარტამენტმა დღეს ადამიანის უფლებათა შესახებ ანგარიში გამოაქვეყნა, რომელიც 2021 წელს მოიცავს. Დეპარტამენტში საქართველო ტრადიციულად ცალკე არის განხილული, ისევე როგორც ბევრი სხვა ქვეყანა. Ანგარიში საკმაოდ მწვავეა, მასში საუბარია იმაზე, რომ დაუსჯელობა კვლავ პრობლემად რჩება. Საქართველოში ანგარიშის შემაჯამებელ ნაწილში ყურადღება გამახვილებულია სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის პრობლემებზე, შესაბამისი უწყებების მიერ თვითნებურან შერჩევით დაკავებებზე, გამოძიებებზე, რომლებიც სხვადასხვა ანგარიშის თანახმად ფართოდაა მიჩნეული პოლიტიკურად მოტივირებულად შეჯამებაში, ასევე ხაზგასმულია კონფიდენციალურობის უკანონო დარღვევის პრობლემა, ძალადობა და მუქარა ჟურნალისტების მიმართ მშვიდობიანი დაჯგუფებებისა და გაერთიანების შეზღუდული პასუხის პატივისცემა, დანაშაულები, რომ ვიც მოიცავს ძალადობას ან მუქარას LGBT თემის წარმომადგენლების და აქტივისტების მიმართ. Მთავრობამ მიიღო ზომები ზოგიერთი თანამდებობის პირის მიერ ადამიანების უფლებების დარღვევის გამოძიებისათვის, მაგრამ დაუსჯელობა პრობლემად რჩება. Მთავრობის მიერ 5-6 ივლისს მომხდარი ძალადობის ორგანიზატორების წინააღმდეგ სარწმუნო გამოძიების არ ჩატარებამ და სისხლის სამართლებრივი დევნის აღუსრულებლობამ გამოიწვია ამ ძალადობის დაუსჯელობა, პოლიტიკური ანგარიშვალდებულების ნაკლებობა, ნათქვამია ანგარიში. Ასევე აქ ხაზი აქვს გასმული ლექსო ლაშქარავას საქმეს, რომელიც 5 ივლისის დარბევის შემდეგ რამდენიმე დღეში გარდაიცვალა. 11 ივლისს პირველის ოპერატორი ლექსო ლაშქარავა საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. 5 ივლისის თავდასხმების დროს ის სასტიკად ცემეს. Მისი გარდაცვალების შემდეგ სამართალდამცავი ორგანოების განცხადებები გარდაცვალების მიზეზის დადგენის ნაცვლად ჟურნალისტის დისკრედიტაციისკენ იყო მიმართული, კითხულობთ ანგარიში. რომ ასევე საუბარია მიხეილ სააკაშვილის საქმეზე, მის შესახებ ინფორმაცია ანგარიში წამებისა და არადამიანური მოპყრობის ქვეთავში მოხდა. Ანგარიში საუბარია სააკაშვილის დაკავების, მისი შიმშილობის, რუსთავის მე-12 პენიტენციური დაწესებულებიდან გლდანის ციხის კლინიკაში გადაყვანის შემდეგ კი გორის ჰოსპიტალში განთავსებისა და პენიტენციურ სისტემაში დაბრუნების შესახებ. სახელმწიფო დეპარტამენტი სახალხო დამცველზე დაყრდნობით წერს, რომ 11 ნოემბერს იუსტიციის სამინისტრომ სააკაშვილის პატივი, ღირსება და პირადულობა შელახა მისი ნების საწინააღმდეგოდ გადაყვანის ამსახველი ვიდეოკადრების გასაჯაროებით. ანგარიში ასევე საუბარია სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის კავშირზე ამ საქმესთან და საერთოდ ამ სამსახურის გაუქმებაზე. Ბევრი რამ მოხდა კიდევ ამ ანგარიში, რომელსაც ექსპერტები აფასებენ როგორც მძიმეს. როგორი იქნება ამ ანგარიშის შედეგი საქართველოსთვის? ამაზე და კიდევ სხვა პოლიტიკურ მოვლენებზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად. ნოდარ ხარშილაძე ექსპერტი არის ჩვენი ბოლო სტუმარი, მივესალმები მას. Მადლობა ბატონო და გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშზე საუბრით. ჩვენ გვაქვს შეფასებები, რომ ეს არის ძალიან მძიმე ანგარიში საქართველოსთვის, რომელიც მძიმე შედეგით დასრულდება ივანიშვილისთვის და მისი ხელისუფლებისთვის. Მე მახსოვს არაერთი მწვავე ანგარიში წინა წლებში, სხვადასხვა წლებში, სააკაშვილის ხელისუფლების დროსაც, ამ ხელისუფლების დროსაც. Რითია ეს ანგარიში განსხვავებული 2021 წლის შეფასება, განსხვავებული სიმძიმის თვალსაზრისით? შეგიძლიათ გითხრათ? Მოგესალმებით, ნინო, მე ვეცემ ინტერლოკუტორებს, მადლობა მოწვევისათვის. Ну, სხვა დროა ეხა, იმით განსხვავდება, თორემ როგორც თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ანუ სიმძიმე ანგარიშები ადრესებია. Sau pirolii, tunca, mihar, tunca Ucraina și Rusia, tunca agresiv, tunca reops, scopul tău de prusoană, ericos, mihreps, tunca așa tetra de situație, ca zoga de țară, și orice politică, și anul și alătă tetra de gaiva. Da, tu vă dați cu de gasalut, mă rog, bizina, eu nu știu, nu pun ilhare, sare, sta. Asta și unde, că mașina s-ar da o cargață cu mine, zustat, am angari și შემდეგ უცებ როგორც ნახეთ დათქმრეონ ჩვენი პოლიტიკოსები და უცებ უკრაინაში გამგზავრებაზე თანხმობა განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარემ, როგორც ნახეთ, ხო? რაღაც უცებ უკრაინის ხარდაჭერის განცხადების პაკეტი უნდა დაიწყოს, ეს ყველაფერი იმის შედეგია, რომ სერიოზულად არიან დაძაბულები ამ ყველაფრით, იმიტომ რომ თუ დასავლეთ ნახეთ ჩათვალა, რომ ივანიშვილი პრობლემაა და ეხლა კომისიამ ორგანზე თამაში აღარავის აღარ ჭირდება, მაშინ უკვე სერიოზულ ზომებს მიიღებენ. Rudi შეიძლება ჩათვალოს, ბატონო, და შეიძლება კითხოთ ჩვენ ამ თემაზე არაერთხელ ვისაუბრე ამ გადაცემაში, მე მგონი უკვე წლების მანძილზე, ხო? Და
Ivanishvili თვლიდით სულ სანქციების კანდიდატად. Აი აღმოჩნდა ისე, რომ ისეთი საერთოდ ჭირდა ხოლმე სანქციების ადგილიდან დაძრა და ძალიან ბიუროკრატიასთან იყო დაკავშირებული, ბევრ რამეს, ბევრ გარემოებასთან იყო ყოველთვის დაკავშირებული სანქციების შემოღება პერსონების თუ ქვეყნების მიმართ. Აი რუსეთის უკრაინაზე თავდასხმის შემდეგ უკვე ეს პრობლემა პრაქტიკულად აღარ არსებობს. ისეთი პირების მიმართ იმდენ სანქციებს იღებენ ყველა მიმართულებით, რომლებიც მათაც კი აზარალებს, რომ აი ივანიშვილის მიმართ სანქცია აქ ჩანს ძალიან სასაცილოდ. Ანუ ივანიშვილი საერთოდ არავინ არ არის იმ მილიარდელებთან შედარებით, ვინც უკვე დაასანქცირა დასავლეთმა, ხო? რატომ არ ასანქცირებენ ივანიშვილს, შეგიძლიათ თქვათ? Zogadat, დავიწყებ რო ჩვენ ამას პირველად აღვსაუბრებთ და ზოგადად ოპოზიცია და სასკვედების ნაწილი ზედმეტად ოპტიმისტურად უყურებს ხოლმე რაღაცებს და ეს მათი უფლებაა, მაგრამ მომავლით იმას, რომ ჩვენი სურვილები უცებ სინამდვილეს გადაიქცევა. Არ არის კიდე ერთხელ მეორე თქვენ ეთერში, რომ ხა ივანიშვილის სანქციები არ არის ადვილი თემა. Დღეს ხდება ესეთი სიტუაცია, რომ თუ ჩაითვალა, რომ ივანიშვილი მიუხედავ თავის მინუსებისა, მაინც არის მეგობრული სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, მაკონტროლებელი ფიგურა, ხო, ხელმძღვანელი დე ფაქტო. Არა შეგვადეივა, მაგრამ დე ფაქტო, ხო, ესე სიყვარულ კარგათის ისმის მიერ სანქციებიდან გაჭირდება. Ერთ-ერთი გზარვის და სანქციების არის ის, რომ დასავლეთმა ჩართულოს, რომ ეს ადამიანი არ არის მეგობრული მისი ინტერესების მოხმასებით ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი უკრაინის ამბავმა ეს არაჩვენა. დავასრულე. ლახატების შემთხვევაში ზუსტად ეგ იყო, რომ რუსებთან ქონდა იმას თამაშები. ეს ადამიანის ფულები დაღუპა და რაღაც არის საკმარის იმისათვის, რომ ესეთი გადაწყვეტილება მიიღოს ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი უკრაინის ისტორიაში ჩვენი როლი როგორც წარმოჩინდა უკრაინის ომის შემთხვევაში, ეს არ არის იმის მანიშნებელი დასავლეთისთვის საქართველოს. აბა ქერა ამერიკას რა როლის მოლოდინი ქონდა საქართველოსთან. აი რა განსხვავებული შევა ფორმა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას გამოხატა, არის მახინჯი უდაოდ, მაგრამ აი ქმედებებს შევხედოთ, ნინო და ხო თქვენ მითხარით, გამოსილი ჟურნალისტ ხართ, რა მოლოდინი შეიძლება ქონოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და საქართველოს ხანარად მოიწეული ხო? არანაირი ხო? უბრალოდ ფორმა იყო მახინჯი კი ბატონო, ამ ყველაფრის გამოხატვის, ამ ყველაფრის ასე თქვა გაჟღერების და უკიდურესად ასე თქვა დამაზიანებელი და ძალიან არასასიამოვნო, მაგრამ არაფერი ხო განსაკუთრებული შესაძლებლობა საქართველოს სამკუთხედ აქვს. კი შეიძლება ცოტა უფრო აქტიური ყოფილიყო, მაგრამ ეს თამაშს არ შეცვლიდა. შესაბამისად, ისე და ისე. აი, თუ გვინდა შევხედოთ ხუფრე მედიანად, რა ხდება ხოლმე. ერთ ორი გზა არსებობს. რეალურად როგორ შეიძლება დასავლეთ სანქციების განხილვის ქვეშ მოყოს ინფო. ერთი არის რომ დადასტურდეს ან კონტრაბანდის ფაქტები საქართველოს ტერიტორიის გავლით, რომელზეც უკრაინის ხარე მიუთითებს, რომ რაღაცები მოძრაობდა და მოძრაობს ორმაგი დანიშნულების ტვირთები ან კიდეში არაღებისთვის საჭირო ტვირთები, ეს ერთი და ამას აუცილებლად ძალიან კაცრი რეაგირება მოყვება და მეორე დასავლეთმა აღმოაჩინოს, რომ ივანიშვილის ბიზნეს პარტნიორების დახმარებით რუსეთში სხვადასხვა სახის არასამხედრო, მაგრამ სხვადასხვა სახის სატრანსპორტო სხვადასხვა სახის სანქციების დარიგებაში ეხმარება ფულის სანაცვლოდ ივანიშვილის ბიზნესები და დასავლეთს, რაც ასევე ძალიან შესაძლებელია. ჩვენ გვახსოვს აქ სხვადასხვა მცდელობები ავიაკომპანიების მხრიდან, სხვადასხვა მცდელობები სატრანსპორტო კომპანიების მხრიდან. აი ეს ორი თემა ვერუფ რეალისტურია და ამაზე თუ დასავლეთმა დაიწყო სერიოზ, აქვს სპეციალური სახელმწიფო კომიტეტი შექმნილი ამერიკაში, რომელსაც კრიპტომანების წინამძღოლის აგენტს უწოდებენ და რომელშიც ეს გამოძიება მიდის. Tu ești smiat că Ivanishvilis. Ai mașină cu martlă cu zăvă, să cum e vizită, așa plăcă. I batono, anu, șeguțlia, vivara udot rom, sici si Ivanishvil, ma zalean kargata, ragața, itel xazeb sarkoet, sa intundat isrom, ma im kontrabanda standa kau shirebit, rogorski daic, o modzra oba, da didi albat obi daic, o is hairzet kmule arkopila, ragața am citelo bebi iho rogorcian smartlac, da is arkopila, holod ukrainis tazveru ismo povebuli informația, beuradu pro სერიოზული მასშტაბის ჩარევა იყო აქ, ანუ მან უკან დაიხია ამ თვალსაზრისითაც და ახლაც ცდილობს რომ არ გააღიზიანოს დასავლეთ შეძლია, ასე ვთქვა. აქაც ორი ფაქტორი გამოდის. კიდე ერთი რომ ბიზნესმენებს რუსებთან გარკვეული ვალდებულები და გარკვეული შიშები და რუსებმა შემოულოდ არც კითხონდა ისე გააკეთო რაღაცები და მე ბიზნესმენებს რამდენი საუბარი ამტკიცოს რომ ეს არ ვიცოდი. მას უკვე ამაში არავინ დაუჯერებს და უბრალოდ არცოდნა არცოდვა არ არის ამჟამად. მეორე ის არის რომ ყველაზე ყველაფერს ვერასდროს ვერ გააკონტროლებთ და უბრალოდ მისი ან მისთან მიახლოებული გარემოცვა და მინიმუმ რო ჩაიდინოს ესეთი რაღაცა
უფრო ასე ვთქვათ ლოკალურ დონეზე ეს მაინც იმანში უსტაბრდება, იმიტომ რომ ითვლება რომ ის არის ქვეყანაზე პასუხისმგებელი. ასე რომ მან ბევრი სცენარია, სადაც მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არ ცუნდოდეს ამის გაკეთება დღეს და ეშინოდეს, არამედ რაღაც ფასეულობითი რაღაც პრინციპები აქვს, რომ აი ამას არ უზევარო ბოჩიშის გამო. ეს მაინც მოხდეს პირველი სცენარი, რომ რეალური მგონია, რომ რუსებს თუ დაჭერდა და ჭირდებათ ეხა აშკარად, არც კითხავენ ინონშულს და თავის წყაროებს და თავის ჩანერგე ხალხს ამოქმედებენ. აკეთე ისე დაიწყებენ კარიდორების აგებას, როგორც თვითონ ჩატენა საჭირო. მან შეგეძლო ორი ამოსავალი ახან თვალი და ხუჭურ სამაზე, ან აქტიურად დაუწყოს რუსებს აბძოლა დაჭერები და ყველაფერი. მეორეს ჩემაზე ვერ გაბედავს და იმის იმედად დარჩება, რომ ამერიკელებმა შეგეძლოს ყველაფერი ვერ დაინახონ და დიდი ალბათობით დაინახონ. აი ეს სცენარი თუ წავიდა, მაშინ ხო, მაშინ ინონშულს უდათ აქვს საქმე და ეს სცენარი მე ხარ არეულობ ნამდვილად არ მაჩნია. ან რაც უფრო გაიწელება მომი ამ სცენარის ალბათობა ბევრად უფრო მაღალია. კი ბატონო, ანუ რისკები ახლა უკვე ივანიშვილს აქვს, რომ ის სცენარი, რომელშიც ის იყო, ჩართული ცუდად შემოუბრუნდეს თვითონ მას. ხო, ანუ რაღაც დასკვნების და ადამიანის უფლების გამო სანქციებზე მაღალი ახლა ეს უკრაინამ ხახა და ძალიან პრაგმატული გეოპოლიტიკური ინტერესები ჩართო ისე თამაში ცივი ომის წარსულიდან მოპრუნდა ეს ყველაფერი, როცა გარიყო ხაზგამყოფი გატარდა პრაქტიკულად. ხო, ეხა ტარდება პროცესერეთ ეხა. და წვიტავს დასავლეთი მიდრომ მხარესა და ეხა ამ ხელ ინვესტიციაა საქართველოსში ჩადებული და იმის გამო ეხა კიონიშვილი და ტონ საქართველოს უბრალოდ არ აწყობთ ის მათ რომ ქეთხარეს გადაიწიო საქართველოსთან თავისინებით და ამის რა თქმა უნდა საშუალებას მას არ მიცემენ. ეს არავის არ აწყობს რუსეთს გარდა ამ რეგიონში, არც იგივე თურქეთს არ აწყობს, რომელიც ნატოს წევრი და რომელიც უშენია საქართველოს უფერული ზონა დარჩეს როგორც მინიმუმ. და რა თქოს, რა თქმა უნდა, თვითონ ევროპასაც ახლა რომელიც ძალიან ლეგიტიმურად ასვას კითხოს, რომ ხო მე იმიტომ დავზარალდიდა, იმიტომ დავატებდი სანქციები, რომ ივანიშვილი გავამდით, რომ რა თქმა უნდა, ესე არ იქნება. აი და თვითონ ზარალდებია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხო, და ხე ეს იმიტომ არ გავუკეთებიათ, მაგრამ ივანიშვილმა აქედა რაღაცები გაატაროს და მეტი ფული შეოს. ამიტომ რაც უფრო გაიწელება ომი, რუსეთის ზეწოლა გაიზრდება ბევრად. იმიტომ რომ მართლაც თუ სიტუაციაში რუსეთი დღეს რაც შეეხება განსაკუთრებულ სპეციფიურ ტექნოლოგიებს და სპეციფიურ მასალებს და ამ ორცეცხშუა დაიწება ივანიშვილი, ასე ვთქვათ. არის ამის ალბათობა. ეხლა უკვე აი მართლა რეალური გახდა აი ამ სტატუსკო, საერთო სტატუსკო მაგრამ აწყობდნენ ივანიშვილს, იმიტომ რომ ეხლა რუსეთს დასავლეთს კი ქონდა რაღაც უსიამონო ურთიერთობა, ამ ტრეს ვერ დავარქმევთ. ეხლა ორი თვის წინანდელი დასავლეთ რუსეთს რა ვიყოთ, ხო, რაღაც უსიამონოები იყო, მაგრამ ეხლა ანუ გენოციდს და რეებს არ უწოდებენ, ხა ეხო, ეხა მაგასაც ლაპარაკობენ. კი ბატონო, ომის სისასტიკეება საერთოდ ყველაფერი შეცვალა და ცოტა სასაცილო არის, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ეს არის ჩვენი რეალობა. დღეს სამთავრობოს აგენტოები წერდნენ ამის შესახებ და მე სოციალურ ქსელებში ყველამ აიტაცა, რომ ბერა ივანიშვილმა წინა ბლოგშიც თქვიეს ჩემ სტუმრებთან საკუთარ ინსტაგრამ პროფილის ფოტოთ დააყენა უკრაინის დროშა და ეს მოხდა ომის დაწყებიდან 48 დღის თავზე. ჩვენ აქ ხშირად საუბრობდით ხოლმე იმაზე, სხვადასხვა სტუმრებთან ერთად, ბევრს უთქვამს, ბევრი ექსპერტი არის ამ აზრზე, რომ აი ვინც გამოიმარჯვებს შეხედავს ივანიშვილი და მეორე იმის ხარეს იქნება. ნიშნავს თუ არა პრინციპში ეს ჩვენი შიდა პოლიტიკური მოვლენა და ჩვენი საგარეო პოლიტიკის განსაზღვრელი მოვლენა ბერა ივანიშვილის პროფილის ფოტო, ხო? რას ნიშნავს ბატონო დაგვითხარით? ისეთი ისეთი, ხო, ისეთი შტაბი. ეს ხომ მარტო პაპუაშვილის გადაწყვეტილება, რომ უნდა წავიდეს უკრაინაში. დაიჯერა თუ არა ქართულ მოცემამ და ივანიშვილმა, რომ რუსეთი აგებს. აი ეს არის ძალიან არა მგონია მაგის ბრალი ესე ყველაფერი. უფრო რეალისტური თეორია არის, რომ გუშინ ან გუშინ წინ ან რაღაც არის შედგა, ან რაღაც შეხვედრა ივანიშვილთან, სადაც ცოტა მკაცრად დაელაპარაკენ და უცებ შულს დააყენებინა უკრაინის დროშა, უცებ პარლამენტს დავშდა მარშ უკრაინის სასარგებლო წადი, სადაც გეძახდენო და თან ამას მოყმერე ის გამოქვეყნებაც ამ მისი როთხრეს, რომ აი ამით ვიწებთ, კარგად ვარ მოიქცევი ამას ყველაფერი მოყვება. ანუ რაღაც გზავნილი მიიღო ძალიან ასე ტყვითელი ბარათი აუწიეს ბიზნესმენს და უცებ იმასაკნა რა ქვია, ყველაფერი შეიცვალა, აქედან გამომდინარე ბიზნესმენს ვერ დაუშვია, რომ უცეთი ამს ააგებს, იმიტომ რომ ის უცეთი უძლეველი რაღაცა არის და მენტალურად ვერ დაუშვებს ამას. ანუ აბა გაფრთხილების შეეშინდა, ხო რაღაცა უცნაური ამბავი იყო, სხვა შორის იმედმა ჩართო,
Ucrainis radas tavshdomare mogexenebat sakutar gadatsemashi da nu ai imedis tsamqvanis teksti qo ragats astauli ro rogor ucher srulet sakartvelo da sakartvelos khelisqva khars Ukrainas titkos tsina dges gretchi khar imedze arqiro da zustat kho ragats sashinelebebs da ikarmidis titkos es ragatsa prorusuli propaganda am qirebis manzil tsin ragats gzamneli mivida Mama m-a chinalat de bătut, nu bizi nu știu unde, dar ușor da, îți căsătorul și bii, îmi șarțua anu, ai răgat cei trei arci moște, eu scolă pe rău, n-așteptară, dar amas mă pomer scolă pe rău, n-arcine, poate. Ezer care am gândit eu că ai budget de paru, îmi ruse tia gipsite, fa să străput, gădolag de tuară, ufro, an da urcă să mi răgat să mi-a tot exam nilerom, este tu gazdele, cărgat ardam tort de bău, da, amanat să cădai, scolă, e ca izgaz de tot bău, am mi-e lipsă să Ise mahish poron sa tu ca aketam kharis gas parsis donize da iqvan. Anu ragatsa sam mains samshidobos gavedit rom tvlad rusuli scenaris amokmedeba sak vegar gabedavs. Ara, ven saktar magas. Tukera. Ekha rusama sheba daure konda 4 shen tav forme gitqia oda droze khemas kin. Eg chven problem kho isari ro chven avqaus kokes martveli romelis kveqnis interesebs zarmodnes, es zarmodnes sakutar interesebs da Mi-s interesează rolul gurmetrendet, se hamcera, misiro, rusepsat, arna tau nu se calava targa uhados, da, americanul se ide, tau ida sancție, bis, tsar, trada, aia, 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 Ai, ha, ui, ketam, ui, da, nu, ui, ca să-mi zic, meri, a ketna, ce da, ha, ne zic, abulut, au, bine, meri, e tetic, da, abulut, au, bine. Kibat, anu, modit, ha, în procesul de sfârșit, pare că da, se sluscă, da, au, ide, tromelica, am ce înși, da, politica, s-a real urat, gansa, zgroș, ce înși, bedit, cleva, Ucraina, și, ah, da, ruseci, ormuz, dar, u, adrist, hauzerom, idei, mi-a zis, la pare că trom, real urat, ruset, m-am holder, tica, la ca, ego, hersoni, da, isit, satua, am de nimet greșit, knebatuara, isel, misi. Rasniștam se, sunt el soplu, tahta, ba ima zerom, unda da marțte să omși ruseti, mi-u hedavat sancție bisa, mi-u hedavat cu las hodas hozome bisa, is unda da marțte să o lisuoze, da es camo i ureba sulu pro realurat. Tu când rogora pa sept ucraini șanse, rom da marțte să ruseti pțolaș. Nu, ak, artul ia se zgure da marțte, ba da, sunt amorci, bertina mi-i sro, se tu da marțte, cu tritro, Tawidan, da, sa culeam sa ne manu si sa manu si sa manu din metre. Ceri colo la din metre si un rac sa ulu, de nici de ghe, de nici colo nahit, ho gamu cu el internet. Meru ca si un de ghe amut sa ne ipoi pro organul vii de tro, rac sa ulu sami, pe riscan molba si ai ipot acolo ghe, da, am intrat sa, ho scat si da e suati, vezi, med ve ciupian, swai, hoi, ho ramu din mesen. Auri ve scenarii ce au vorba. Te ha ceaiu to mesa mesenar sa sa manu, ai ha ghe, stau sa ne mutam, colo ta rosa, ce tu e gara i ves, mereu pe emoțel, swara ca sa Acă, ucraina și carara, ucraina s-a făcut spășe, nu știu, nu știu, ruseți, colonia argahteba, esar ucraina s-a mărgit cu daot. Tumca, ruseți este vreo ragat să mai înțai o ucraina și igi o Mariupol, iar pe când am șunt hoa și o dată ori puncte, dar merez gavi, dus gamar ce bă da, es, a zis, pot azi o iscuis, da, că mi-i dubare, zoli gaz, sol, sta, pe jumta, ca și zei, a, ca uites, Am să ne exerim să spun afte, este mereu și este vorba, dar ai spus, va să arătăm o chestie, trebuie să normalizăm. Nu e ceva, că când și să arăți verde sub azerul, tu magram, am zis, am avut de pentru am genuțit, rog, dacă vreau le ben, americele, bine, e schitrele să abrale, zbolul, dar am zis, Ruanda, dar am serbet, să-i scap și să mă clăp și multă mereu, ce de abrale. Ce se zice, am Europa, da, America, ca os, dar nu că tu lie, ți-am prea, nu știu, să am zis, dar era minimal, Nu, Ucraina s-a trecut să spun dizienne, că am așteptat, cum ar fi, cum ar da, mine, viețul, dar până s-a luat, a dat din Ucraina, s-a zis, e că problema are, are spirul ce se Europa știe de pentru tolurile, de aur, nu se pare, de ham de tolurile, greșeina, ho, se Europa, dar sunt greșeina, ho, da, imușa e benza, în Ucraina, zero, Ucraina, cam atunci, și m-a dat, cu perioada de hanul, se zice, n-am decât putin, tu am venit, mi-am zis, am decât de viața, că ești de Ucraina și eu, că ce Amită, ho, Is rusului, kekma, ubi kekma rusului, ucraina și ubi marțata. Raikne bașem de kekme bi aluci, dimedie, harac, kijobe de revoluție, ca chimiuri, da, tomul era armie, e scola perimetru, rusesc da azi, nu știu, ton, tot ce e ruset, arăz la ucere, bi se trebuie să fie ruset, ruset, s-a putut azi, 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 Bondi, ca și eu, s-ar gasmeți. Am uitat un ahot,
მე მინდა ისაუბრო ერთ-ერთი რომ ძალიან კარგად დაიმსხვრა რუსეთის უძლეობის ეს თლიანად რაღაც მითი და ეს იყო ჩვენთვის აღნიშნული. ანუ ევროპასა და ამერიკასაც უკვე აღარ უთხის ის რუსეთს როგორ უთხოდა. კი ატომური არაგებსაც აქვს, მაგრამ აღნიშნეს რომ სულ ყოფილა მისი ჯარი ეს სოფლიოში ყველაზე მაგარი ამერიკელების ოდნავრო ჩამორჩება და დარჩება. ეს ყოფილი ზღაპარი იყო, რეკლამა იყო, რომელიც შეიქმნა სარეკლამო კამპანიაში მოიფიქრა მეტი აფერა ყოფილიყო. ეს დაამარცხეს უკრაინელებმა ეს ყველაფერი. ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ ჩვენთვის წინა პრაგმატულად ეროვნული პერსპექტივიდან ჩვენ უკვე ძალიან ბევრი კარი გაგვეღო უკრაინელების ამ ძალიან გვერდული წარმატების შედეგად. თუმცა ამ კარებში შესვლას არ სადავს. არ ჩქარობთ, გამოდინე ეკიდა როგორი ხელისუფლებას ყავს. კი ბატონო, და ბოლოს ეს მინდა რომ კითხოთ ზუსტად აი ამ შესაძლებლობების ხელიდან გაშვება არის ყველაზე დიდი დარტყმა რაც საქართველოს მიიღო ხო აი ამ პერიოდში ამ ხელისუფლების წყალობით ასე რომ ვთქვათ გვაქვს თუ არა შანსი არ ვიცი ეს მართლა ივანიშვილი მიხვდება რომ რუსეთისკენ გზა უბრალოდ აღარ არსებობს და აზრი არ აქვს და ჯობია ისევ დასავლეთთან იყოს თვითონ ნორმალურ ურთიერთობაში და საქართველოს თუ რის წყალობით მოხდება თუ ქართველი ხალხი გაიღვიძებს და მიხვდება რომ უნდა შეცვალოს ხელისუფლება და ასე აღარ შეიძლება თუ რის ხარჯზე მოხდება არ ვიცი მაგრამ თუ გადავწყვიტეთ რომ გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობები გვაქვს კიდე შანსი ანუ კარი დიდხანს იქნება ღია რომ ჩვენ ეს მოვასწროთ ამ კარებებს შესვლა თუ შეიძლება ისე მოგვეხუროს რაღაც კარებები თვალწინ რომ ვერასოდეს ვეღარ გავაღოთ მე. Ну, დიდხანს ვეღარ გავაღოთ. ეხა ორი რეალური პერსპექტივა, სამი, მაგრამ ну, სამი ძალიან თეორიული პერსპექტივა იქნება. ერთი არის რომ ევროკავშირთან მიიღო რაღაცა, კანდიდატობას ალბათ ლაპარაკი ცოტა ზედმეტად იმედიანია, მაგრამ რაღაც განსაკუთრებული ფორმატი რას უკრაინას მიიღებს და იქ ჩაება უკრაინასთან ერთად რაც მოხდება დამატებით სიკეთეებს, აი მინდა პრაგმატულად შენი ქვეყანისთვის ეს იქნება შეიძლება ლეგალურად მეტი დასაქმების შესაძლებლობა ჩვენ მოქალაქეებისთვის მეტი დახმარება, მეტი გრანტები, ანუ ქვეყანა უბრალოდ გაიმართოს წელში. მაგრამ აქ ჩვენ თუ არ დავდექით სწორმხარეს ვერ შევეტენები და ასეთი ანგარიშების ფონზე როგორც ხა გამოქვეყანა, ანუ ევროპაში ძალიან ბიუროკრატიულია, ნატოს ბიუროკრატიულია, ბევრი ბიუროკრატიულია წყდება, ყოველ შემთხვევაში საქართველოსთან ქვეყანთან მართებაში უკრაინას უფრო პოლიტიკურად მიცემენ რაღაცეებს და ძალიან დიდი ეჭვია რა ამ ხელისუფლების ხელში აი ამ ასე თქვა ამ პაკეტში მოხდეთ. მეორე შანსი რაც არის ეს იყო რომ ნატოსთან ნატოცი ფიქრებს ახლა უკრაინისთვის რაღაცის მიცემაზე დამატებით. ახოთ ეს შეიძლება მეピც იყოს, იმიტომ რომ მეピ არ არის ევროპა და ამით ნატო არის ქაოს. არაფერს თუმცა უკრაინისთვის კაი სიგნალი იქნებოდა ეს ყველაფერი. თან უკვე რუსეთს აგრესია გაჩერებულია და ახლა რატომაც არა. ახაც ვერ მოხდება საქართველოს, იმიტომ რომ საქართველოს რაც ახლა ბოლო პერიოდში არანაირად არ ჩდება ის უკრაინასთან ერთად ფასეულობებს შეგასვლათ, ან არ აღგონია საქართველოს ხელისუფლებას საერთოდ უნდოდეს, მაგრამ ძალიან შინია რომ ამას რაღაცა რუსეთიდან ძალიან მნიშვნელოვანი ის მოყვება რა ქვია, გაბრაზება, როგორც მე პერსონალურ დონეს გაუბრაზებიან რაღაცებს, განსაკუთრებით ბატონ ბიზნესს. და ნუ მესამე რაც არის ეს, რა თქმა უნდა, არის ის უპრეცედენტო ყურადღება ჩვენს რეგიონზე, ამ შავზღვის რეგიონზე, რომელიც ისევ გადმოიწია დაუცხრებული იყო საკმაოდ. და ახლა რაღაცის დემოკრატიული ფასეულობები, რაღაც დიდი პროგრამა, ანუ აი კარგად გახსოვთ, ნუ 2005-6 წლებში რაც ხდებოდა საქართველოსთან მიმართებაში, ხო? ეგ ახლა ბუშის ჩამოსვლები, ეგეთი რაღაცები ახლა დაეხრება უკრაინას თავზე, როგორც კი ამ რაღაც სახით მორჩება და ამის ნაწილი შევა საქართველოსაც გადმოსულიყო, მაგრამ ხო რაღაც ირაკლი ღარიბაშვილთან როგორ დადგებიან სოფლიო ლიდერები რიგში ჩამოსასვლელად, ეს ცოტა რთულად წარმოამდგენია და აქ თავის პროგრამაში. აა ღარიბაშვილის პირობებში საერთოდ არაფრის შანსი არ გვაქვს, არ ვიცით იქნება ბატონმა ივანიშვილმა გადაწყვიტოს რომ ღარიბაშვილი მაინც შეცვალოს თუ მეტი არაფერი ნახოთ. გაუჭირდება ძალიან, იმიტომ რომ ის ერთ-ერთი ელექტორატი რაც დარჩა ზუსტად ღარიბაშვილის ელექტორატია. დანარჩენი ვისაც კი ოდნავ განსხვავებული აზრი ჰქონდა და აი ცოტა კვირიკაშვილის ან ხალხს მაინც უჭერდა მხარს ის უფრო ქართულოს ნებას აღარ ეკარები იმენდა სასიცხულო რაღაცები აკეთებს ხო ანუ ყველაზე რადიკალური ამორჩეული დარჩა და იმათვის ღარიბაშვილი რაც აყავს ხა ყველაზე მისაღები კანდიდატი იმენდა კი ბატონო ასეა ნამდვილად დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის ნოდარ ხარშილაძე სტრატეგიული ანალიზის ცენტრის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი